გესალმებით, ძვირფას რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო, ეთერშია რადიო საქართველოს 107.9 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. მე კი მისი წამყვანი გიორგი ედიშერაშვილი ვარ. ჩვენი გადაცემის თემა არის სტუდენტების პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან ნიკოლო ზოქროჯანაშვილი, საქართველოს სტუდენტთა დემოკრატიული კავშირის აღმასრულებელი დირექტორი და საულ ნურაშვილი, გენერალური მენეჯერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. აქ უნდა აღვნიშნო, რომ გადაცემაც და გვიან დავიწყეთ და ბუდიში მოუხადოთ ჩვენს მაყურებელს. და უშუალოდ რომ გადავიდეთ ახლა თქვენთან კითხვით. ჯერ მაყურებელს ამ სმენელს, რადიო სმენელს გავაცნოთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, მიზნები, ანუ თქვენი კავშირი რას ემსახურება, რა მიზნების გამო შეიქმნა და რა სახის სირთულეებს წააწყდით, როდესაც თქვენ ამ კავშირს ხდებით. გასაგებია. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. საქართველოს სტუდენტთა დემოკრატიული კავშირი ჩამოყალიბდა 2016 წელს. ორგანიზაციის მნიშვნელოვან მიზანს წარმოადგენს სტუდენტების უფლებების დაცვა. ორგანიზაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გეგმა არის გაცვლით პროგრამებში უფრო მეტად სტუდენტების შართულობა, რადგან მათი შესაძლებლობების რეალიზაცია მოხდეს არა საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღმა. ამ მიმართულებით ჩვენ თანამშრომლობთ რამოდენიმე ქვეყანასთან, ეს არის უკრაინა, ეს არის თურქეთი, სადაც მიდიან საქართველოში რეგისტრირებული სტუდენტები და ახერხებენ თავიანთი სწავლის დონის გაფართოებას, უფრო ღრმად გაფართოებას და უფრო მეტის ჩამოტანას შემდეგ საქართველოში. ჩვენ ასევე გვაქვს სოციალური ტიპის პროექტები, ვეხმარებით სტუდენტებს, მაგალითად სწავლის, თქვათ, გადასახადის დაფარვაში ან ნაწილობრივ, თქვათ, წვლილის შეტანაში. გარკვეულ, თქვათ, შემთხვევებში ჩვენ ვახერხებთ სტუდენტებს, რომლებსაც აქვთ პრობლემები, მათ გადაუვადოთ, თქვათ, გადასახადი და გადაუნაწილოთ იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ საქართველოში ძალიან დიდი სიკვდილი ამ მიმართულებით და ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს და არ აქვს საშუალება რომ გადაიხადოთ. უბრალოდ აი ამ მიმართულებით მოდიოდი ბოდიში 50,000 სტუდენტი ყოფილა სტატუს შეჩერებს და დაუქმებს. კი ბატონო. უსმოს ხალხს რომ ეს 2018 წლის მონაცემებზეა საუბარი, ხო? კი ბატონო. აი ზუსტად აი მიმართულებით ჩვენ ორგანიზაციამ გადაწყვიტეთ საერთაშორისო ფონდებთან ერთად შეგვექმნა ისეთი სოციალური გადამამუშავების ცენტრი, სადაც ადამიანები მოახერხებდნენ, რომ ესწავლათ უფასოდ. ეს არის სკოლის საგამოცდო თემაზე იყო აქ საუბარი და ასევე ისინი მოახერხებდნენ ეროვნულ გამოცდებშიც უფასოდ მომზადებულიყვნენ. ეს პროექტი დაიწყება რამოდენიმე თვეში და გათვლილი არის ერჩერა და ამ შემთხვევაში ლაგოდეხის რაიონზე. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო პერიოდში მოხდა ცვლილებები განათლების სამინისტროში, მოგეხსენებათ. კი ბატონო. მას შემეთ ეს ფენამნეშრეთ ხმარებით სტუდენტებს, რომლებსაც ხალხ გადასახდელიო მოფინანსურა ან დავეხმარებით რომ გადაუვადნო რა რესურსით და რის საფუძველზე საიდან ახერხებთ როგორ ახერხებთ ანუ მიგიპასუხეთ უკვე რომ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაცია კრეატივ ჯგუფთან ერთად ჩვენ ვახერხებთ რომ ამ ადამიანებს ოდნავ მაინც შემოსუბუქოთ ის ძალიან დიდი პრობლემა რომელიც საქართველოში ძალიან ცუდად ხდება რომელსაც ფინანსური რომელსაც შეუძლია რომ ადამიანს ძალიან ბევრი რაღაც დაათმობინოს მხედველობაში მაქვს ფინანსები აი ამ მიმართულებით კრეატივ ჯგუფთან ერთად მე არ საუბრობ რომ ეს არის ძალიან დიდი მასშტაბით ცირეს მაგრამ ჩვენ ვახერხებთ და ვეხმარებით ამ ადამიანებს რომ შეუმსუბუქოთ ოდნავ მაინც ის გადასახადის ზოგს მთლიანად ზოგს ნაწილობრივ ვისაც რა თქმა უნდა კარგი აკადემიური მოსწრება აქვს და რა სახელმწიფოებს თქვა მაგალითად ახლა გარდა გადასახადებისა რანაირად სხვა რა სტუდენტების უფლებები რასაც მოიცავს აუ აი რა კონკრეტულად რო თქვა რამე რა სახელმწიფოებს უფრო მეტად ჩვენ რაოდენაც უნდა გაგვიკვირდეს ეს არის ის თემები რაც მაგალითად საზოგადოებაში არის აქტუალური რომ ვიღაცის უფლება ირღვევა რომ ვიღაცას თქვათ ეთნიკური ნიადაგზე ან თქვათ სექსუალური თვალსაზრისით მოხდა მათი შევიწროება ესეთი ტიპის პრობლემებთან ჩვენ უფრო ნაკლებად გვაქვს შეხება არამედ ჩვენ უფრო დიდ რესურს ფინანსური თვალსაზრისით ხარჯავთ და ძალიან გასაკვირია ალბათ რომ უნივერსიტეტებში აი ამ ტიპის პრობლემა როგორც არის ეთნიკური ან სექსუალური თვალსაზრისით შევიწროება ნაკლებად გვხვდება ჩვენ ამ ტიპის პრობლემები
თუმცა ხდება ძალიან ისეთი მძიმე პრობლემები, როგორც არის მაგალითად ლექტორისა და სტუდენტის ურთიერთობები. ამ ტიპის ურთიერთობების რეგულირება, რა თქმა უნდა, ძნელია ინსტიტუტში. იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს სკოლის ასაკიდან, მასწავლებლის და მოსწავლის ურთიერთობიდან. მასწავლებელი და მოსწავლე ერთმანეთთან ურთიერთობაში უნდა იყვნენ როგორც კარგი მეგობარი, მაგრამ მოგეხსენებათ დაწყებული 90-იანელებიდან კიდევ უფრო იქით თუ გადავყვებით, ჩვენ ქონდა სხვა ტიპის განათლების სისტემა, სადაც მასწავლებელი იყო წარმოდგენილი როგორც ერთგვარი დომინანტი, ასე ვთქვათ, საკუთო პროცესის წაყვანისას. ჩვენ შემთხვევაში მე მგონი უფრო დაბალანსებულად უნდა იყოს, მაგრამ აღნიშნე ლექტორთან, ასე ვთქვათ, რახან აღნიშნე ვარემ კითხვა სტატს და გისმევ, ესე იგი ლექტორთან შეუთანხმოება, რასაც ვწერთ თქვენ. და აი მაგალითად თუ გადაგიჭერთ ეს პრობლემა თქვენ, თუ ისევ შიდა ადმინისტრაციულ ფონეზე, ჩვენ მაქსიმალურად ვახერხებთ, რომ მივცეთ რეაგირება ნებისმიერ ფაქტს. სტუდენტს თუ აქვს სურვილი, თქვათ, ესა თუ ის მისი შენიშვნა, ან თქვათ კონკრეტულად ამ ადამიანის სახელით გადის, ან ანონიმურად რჩება და ჩვენ ამას თქვათ სხვა გზებით ვახერხებთ, რომ სხვანაირად მიუდგეთ და მოაგვაროთ ეს პრობლემა ბოლომდე. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია და ჩვენ როცა მივდივართ თქვათ შეხვედრაზე, ერთ-ერთი ყველაზე მეტად, მოდი კონკრეტულად ვიტყვი, უნივერსიტეტი, ეს არის ალასანია, სადაც ჩვენ ყველაზე მეტი პრობლემა გვხვდება ხოლმე და სტუდენტების უმრავლესობა ამჯობინებს, რომ ანონიმურად იყოს თქვათ ადრესატი თავისი პრობლემის. მების ჩვენ როცა ვახერხებთ შენიშნებზე თქვათ ურალების მობილიზების მოხდენას, აი ამ შემთხვევაში ადმინისტრაცია პასუხობს, რომ ესა თუ ის პრობლემა არის ალასანთიდან გამოწეული, ან ჯიანჯველა არის პირველად გადაქცეული და ამიტომ ანგარიშებს შეავსახავთ ჩვენ ამას მე ყოველწლიურ და იდეო გადავწერთ. ანუ სახელმწიფო სტრუქტურებსაც თუ უშუალოდ ორგანიზაცია პირდაპირ უნივერსიტეტ ადმინისტრაციასთან არის კავშირი. იცი როგორ, ანუ გააჩნია პრობლემას, გიორგი, ანუ თუ მაგალითად სიხშულების მოხდება პრობლემა ма сексуальური შევიწროების თვალსაზრისით, აი ამ მიმართულებით ჩვენ რა თქმა უნდა ვაკეთებთ რეაგირებას ყავს ორგანიზაციაში ფსიქოლოგები, რომლებიც სტუდენტები არიან და ისინი თვითონ ეხმარებიან ამ ადამიანებს, მაგრამ ჩვენი შენიშვნების შემდეგ, ჩვენი დახმარების შემდეგ, თუ ეს პრობლემა თავის რელსებს არ უბრუნდება, რა თქმა უნდა, არსებობს ზედა ინსტანცია, არსებობს სამართალ დამცავები, იგივე პოლიცია, პროკურატურა, სასამართლო, რომელიც აი ამ ყველაფერს შემდეგ წყვეტს, იგივე მაგალითად ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც კონკრეტულად აი ამ თემებით არიან დაკავშირებული და ჩვენ უფრო სხვა სეგმენტში ვართ, სადაც მეტნაკლებად შენიშნები უფრო აკუმულია და ერთ კითხვასაც დავაზუსტებ, ესე იგი თქვენ თვით რო გზავნით და ხელს უწყობთ სხვადასხვა ქვეყნებში სტუდენტების გაგზავნას, ამას მნიშვნელობა აქვს რომელი ფაკულტეტის? საერთო ნებისმიერი, ყველას ცდილობთ მაქსიმალურად რომ ნებისმიერი ფაკულტეტი გასაგებია. ძალიან კარგი შეკითხვა იყო, ალბათ გარკვეული პერიოდის წინ რომ ყოფილიყავით მეთან გადაცემაში, გეტყოდით რომ ამას მნიშვნელობა არ ქონდა, რეალურად ფაკულტეტს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მნიშვნელობა აქვს, აი ხა მაგალითად ქალაქ კიევში როცა ვიყავით, ჩვენ მნიშვნელობა მიანიჭეს სახელმწიფო ინსტიტუტებს, უნივერსიტეტებს, ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტებში რეგისტრირებული სტუდენტები მოახერხებენ უკრაინაში, კერძო ტარას შევჩენკოს სახელობის უნივერსიტეტში გასვლის პროგრამებში მონაწილეობის მიღებას. კონკრეტულად ფაკულტეტები რა თქმა უნდა შეზღუდული არის, მაგრამ ალბათ ჰუმანიტარული თვალსაზრისით დიდი ცვლილება და დიდი აცდენა ჩვენ არ გვექნება. თუმცა რა თქმა უნდა შეზღუდვა არის ის და ცოტა დისკრიმინაციულიც არის, როცა კერძო უნივერსიტეტებში რეგისტრირებული ქართველი სტუდენტები და იგივე უკრაინელი სტუდენტები ვერ მოახერხებენ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტში მონაწილეობის მიღებას. ბატონო, და აი რეგიონებში ძირითადად უფრო არის თელავში, სულქალაგან რეგიონებში, ადმინისტრაციულ ცენტრებში, სახელმწიფო უნივერსიტეტები ძირითადად და იქ თუ გაქვთ შეხება თუ რეგიონალურად დაყოფილია თქვენი ორგანიზაცია? რა თქმა უნდა, მე მოგახსენეთ წერან, რომ ლაგოდეხში ჩვენ ვქმნით სოციალურ რაც ერთგვარ ჰაბს, ლაგოდეხში გვინდა ესეთ ცენტრის გაკეთება. რა თქმა უნდა, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტთანაც გვაქვს ჩვენ საკმაოდ კარგი ურთიერთობები,
და არამარტო სახელმწიფო უნივერსიტეტთან იქ არის ორი კერძო უნივერსიტეტი, ეს არის თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის ცნობის ფილიალი და ეს არის ევროპის უნივერსიტეტი, სადაც ჩვენ ასევე ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს და მათ ადმინისტრაციასთან და მათ ხელმძღვანელობასთან. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელმძღვანელობა ბატონის საული ჩავა, გააცნობ სტუდენტებს მათ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან მონოპოლს, რომელიც ჩვენ კიევიდან ჩამოვიტანეთ და დაინტერესების შემთხვევაში, როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტში რეგისტრირებული სტუდენტები ისინიც ჩაერთვებიან და მოახერხებენ. ყველა რეგიონში სახელმწიფო უნივერსიტეტებს ეხება. გასაგებია, მოდი ამ კითხვის ბოლოს რო უთხრათ სტუდენტებს, თუ როგორ უნდა დაკავშირდნენ, რომ მაინც იყოს ისეთი შეგვაგვისმენდეს სტუდენტი, რომელსაც აღნიშნული პრობლემა აქვს, რომ ამ ფინანსური ან უნივერსიტეტში როგორ დაკავშირდნენ და ჩვენ გვაქვს საიტი, სადაც შეუძლებს ყოველწლიურად ახლა დავუშვათ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან სხვადასხვა შედეგები მოგვიწვის ხოლმე, ანუ მთლიანი წლის განმავლობაში ჩვენ ამ შედეგებს ვაჯამებთ. შემდეგ ჩვენს, როგორც ბატონო ნიკოლოზმა აღნიშნა, ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს გადავცემთ ამ მონაცემებს და ისინი აკეთებენ შემდეგ რეაგირებას. ნებისმიერ ან ნებისმიერ თქვა სახელმწიფო ან კერძო ინსტიტუტებს აქვს თავისი საგრანტო კომპონენტი, სადაც აისახება ეს შენიშვნები და სადაც მომავალში ხდება თქვა იმ ორგანიზაციასა და ინსტიტუტს შორის პარტნიორება. ჩვენ გვაქვს ევრო პარლამენტის სტრუქტურებთან ურთიერთობა, სადაც ასევე ავსახავთ ამ ანგარიშებს და სადაც ხდება შემდეგ ამ უნივერსიტეტების რეიტინგის დონის დადგენა. რა თქმა უნდა, ყოველწლიურად სხვადასხვანაირი არის და გაგიკვირდებათ, აი ამ თემაში დომინანტობენ კერძო უნივერსიტეტები, არადა ერთი შეხედვით ჩანს, რომ თითქოს კერძო უნივერსიტეტები რაღაცა ბიზნესებად არის ქცეული, მე ყველაზე არ მაქვს საუბარი მათი უმრავლესობა, მაგრამ ზუსტად აი ამ უნივერსიტეტებში ირღვევა ყველაზე მეტად სტუდენტების უფლებები. ზუსტად აი აქ ვაქ ჩვენ ყველაზე დიდი ჩავარდნა და აი ამ მიმართულებით ჩვენ მაქსიმუმს ვცდილობთ პრინციპში, რაც დღეს ჩვენ შეგვიძლია. რაც მოგეწიათ სახელმწიფო სტრუქტურასთან შეხება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიმე კერძო უნივერსიტეტის მიმართულებაში. ამ ეტაპზე ჩვენ მსგავსი ტიპის რეაგირება არ გაგვიკეთები, იმიტომ რომ ამის საჭიროება არ ყოფილა. იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი პრობლემის დროს, როცა ჩვენ დგებით მსგავსი პრობლემის წინაშე, როგორც მოგახსენეთ, როცა ჩვენ მივმართავთ კონკრეტული შენიშვნით, ადმინისტრაცია ერთ შემთხვევაში ან ირიბად აღიარებს ამ ყველაფერს, ან მეორე შემთხვევაში საერთოდ იწერს, რომ ეს ყველაფერი არის ვთქვათ სიცრუე და არის რაღაცა გაფორმებული. და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს ყველანაირი პრობლემა, რაც იქნება, მოგვარდეს უნივერსიტეტის შიგნით. ნუ ეხლა არავის არ ცდილდება დაუშვათ. თავისთავად თავარია მოგვარდეს და ეხლა. კი, თუმცა შედეგი რა თქმა უნდა არის და კონკრეტული სტუდენტები თავს კარგად გრძნობენ, მათი უმრავლესობა, თქვათ აი ამ ისაც მოუმართავს, შემდგომში გონიათ შეხება და კი ბატონო, რა თქმა უნდა, როცა მსგავსი ტიპის ამ პრობლემის წინაშე ჩვენ დგებით ხოლმე, სტუდენტი ყველა ვარიანტში მოგებული რჩება, რაც არ უნდა ინსტიტუტმა თავი იმართლოს, რომ ვთქვათ, ეს მაგალითად. ეხლა რახან საუბრობთ უნივერსიტეტებში არსებულ სიტუაციაზე, ეს ფინანსური მართალია, საჯარო სკოლებში და საერთო სკოლებში ფინანსური იმდენად თვალდებულებები არ არის, მაგრამ თუ გიფიქრიათ, რომ თქვენმა ორგანიზაციამ მაგალითად სკოლების, ასე ვთქვათ, ეს დისკრიმინაცია ბავშვებში ჩაერიოს და შეიტანოს წვნები, ასე ვთქვათ, მასწავლებელსა და მასწავლებლის ურთიერთობაში. სკოლებში ჩვენ თუ გქონიათ აი ფიქრი სამომავლოდ, სკოლებში ჩვენ გვაქვს პროექტები აბიტურიენტის არჩევანი, სადაც ჩვენ ვეხმარებით აბიტურიენტებს მათ მომავალ არჩევანში. ძალიან კომპლექსური პრობლემები გვაქვს აქ ჩვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აბიტურიენტი აი აქ სხვა ტიპის პრობლემებთან გვაქვს ჩვენ პრინციპში საქმე. ძალიან ბევრ აბიტურიენტს უთქვამს, რომ აი თქვათ მას უნდა იურიდიული, მაგრამ მის მშობელს უნდა თქვათ სამედიცინო ფაკულტეტზე ჩაბარებული. სხვადასხვა ტიპის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ტიპის პრობლემებთან გვაქვს საქმე და სხვადასხვანაირ პრობლემებთან გვაქვს საქმე და აი ეს აბიტურიენტის არჩევანი არის საკმაოდ კარგი პროექტი ჩვენ.
ყოველწლიურად დაახლოებით 10-მდე სკოლაში გვაქვს ხოლმე მსგავსი ტიპის პროექტი და ბოლოს როცა ამ ტრენინგს ვამთავრებთ, რომელიც არის უფასო. ამ ამბიტურიენტებისთვის შემდეგ უკეთებთ ერთგვარს აჩუკარს, მიყვავს ექსკურსიაზე, ვაჩვენებთ საქართველოს სხვა კუთხეებს, იგივე კახეთში ყავდა წინა წელს, ბათუმშიც ყოლია და შესაბამისად ვატარებთ ხოლმე, ანუ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ დავაინტერესოთ აბიტურიენტები არა მარტო თქვათ განათლებით, არამედ თქვათ ესვარი, კი ბატონო. მათ შორის ის იგივე ტრენინგებიც თუ მაისის თვე უწევს ხოლმე გარეთ ვცდილობთ რომ ჩაუტაროთ. აი აქ ამ დაღუნჩნა უცილოდ რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ მაგ მიმართულებით, როდესაც სტუდენტებს, ანუ აბიტურიენტებს უკაცრავად აბიტურიენტებს ეუბნებით თუ რა სად უნდა ჩააბარონ, სადაც თვითონ ხედავენ და არ უნდა დაუჯერონ ასე ვთქვათ არავის. საბოლოო თავის გადაწყვეტილებით უნდა წავიდნენ. იმიტომ რომ დღეს დღეისური ჩვენს ქვეყანაში ძალიან მძიმე მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით, რომ შობელს რომ უნდა იმიტომ უნდა ჩააბაროს კონკრეტულ ფაკულტეტზე, ან ბებიას უნდა, აი ეს არის ნამდვილად თქვენთვის ერთ-ერთი კარგი საქმე, თქვენი მხრიდან კარგი საქმის კეთება. რა ტიპის პროგრამებში ხართ ჩართულები და რომელ ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ ეკონომიკურ კონკრეტულად რო ვქვათ, გარდა იმისა, რაზეც ისაუბრეთ? პრობლემები რა თქმა უნდა სხვადასხვანაირი არის, აი როგორც გითხარით, დეტეილ ფენას აქვს თავისი სხვადასხვა ტიპისა და ზონის პრობლემა. აი აბიტურიენტებს სხვა პრობლემა აქვს, სტუდენტებს სხვა პრობლემა აქვს და ანუ ესე კონკრეტული პრობლემა, რომელსაც ვებგზით ჩვენ ესე განსაკუთრებულად როგორც მოგახსენეთ, ეს არის ფინანსური თვალსაზრისით. აი აქ თითქმის ჩვენ თელენერგიებს ვდებთ, რომ ოღონდ როგორმე რომელიმე სტუდენტს რაღაცით დავეხმაროთ, გადაუვადოთ და მოვაგვაროთ ესა თუ ის საქმე. იმიტომ რომ სხვა ტიპის პრობლემები მაინც უფრო არამასშტაბური, არამედ რაღაცა ინდივიდუალურ თქვათ პიროვნებებამდე დადის. რაც შეეხება ჩვენ თანამშრომლობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, და ყველაზე აქტიური ურთიერთობა რომ გვაქვს ჩვენ კრეატივ ჯგუფთან, რომელიც გვეხმარება გასვით პროგრამებში, რომელსაც ჩაყავს ჩვენი სტუდენტები უკრაინაში, თურქეთში, აქ ისინი ახერხებენ თქვათ სწავლის გაგრძელებას გასვითი პროგრამის სახით, მაგრამ არსებობს თქვათ უნივერსიტეტები ბელგიაში, სადაც პროგრამებში ერთვები ამოთ კვალიფიკაციებს. რომელ ქვეყანასთან დაკავშირი და საერთოდ აი რომ ანუ საბოლოოდ რომელ ქვეყანასთან ხოლმე ახლა ბოლოს შეხება, მე როგორც ვთქვი უკრაინაში იყავით და ამასთან დაკავშირებით. დიახ, ესე იგი ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პარტნიორი ასე ვთქვათ ქვეყანა ნახოთ უკრაინის გასული წლის დეკემბერში ორგანიზაციის გენერალური დირექტორი და აღმასრულებელი დირექტორი სასული იყვნენ ქალაქ ლვოვში. მათ გააფორმეს მემორანდუმი უკრაინის ლვოვის მარკეტინგის უნივერსიტეტთან და ამას შემდეგ უკვე დაიწყო აქტიური ურთიერთობები ქართველ და ლვოვის უნივერსიტეტის სტუდენტებს შორის. დიახ და იანვარში ჩვენ ვიყავით ქალაქ კიევში ტარაშევჩენკოს უნივერსიტეტში. ჩვენ მათთანაც ახლა ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, გვინდა საუმალოდ უკვე მემორანდუმის და ხელშეკრულების ჩასვლა, რადგან უკვე საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებმა მოახდინონ უკრაინის უნივერსიტეტებში ჩასვლა და სწავლის კებატონა. ანუ თავი არის შეთანხმება, რომელიც გითხარით ბატონ გიორგი, მათი სურვილი არის სახელმწიფო უნივერსიტეტებში რომ მოახდინონ გაცვლითი პროგრამები. ანუ დარჩენილი არის ტექნიკური მხარე, გასაგზავნი არის ანგარიშები სახელმწიფო უნივერსიტეტების, ანუ ვისაც აინტერესებს იგივე ტექნიკური, იგივე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამედიცინო უნივერსიტეტი, მათ შორის წერან თქვენ ახსენეთ სხვადასხვა ფაკულტეტები, მათი ანგარიშები არის გადასაგზავნი, ოფიციალური მიმართვა არის გასაკეთებელი, მოკლედ ტექნიკური მხარე არის დარჩენილი ამ მიმართულებით. თავარი შედეგი იქიდან ჩამოტანილია, მათ აინტერესებს ეს მიმართულება და დარჩენილი არის საქართველოს მხარე სახელმწიფო უნივერსიტეტების აქტიურობა, რომ ჩვენი ბავშვები ჩავდოთ იქ. და რამდენად არის სურვილი საზოგადოებრივი სან უკრაინის ან რომელიმე ქვეყნის უნივერსიტეტებიდან იმის სურვილი, რომ საქართველოს შემოვიდნენ და საქართველოს ცნობა გაგრძელებათ? თუ არის ამ უკრაინაში, ამავეთად როგორც საული მახსენა, ქალაქ ლვოვში, ლვოვის ეკონომიკის და მარკეტინგის უნივერსიტეტთან გაცილებით უფრო მეტი დაინტერესება იყო, ვიდრე თქვა ეხლა სახელმწიფო უნივერსიტეტში, ხო, ტარას შევჩენკოს სახელმწიფო
სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთ ძალიან დიდი, სადაც ძალიან ბევრი მრავალი, თქვათ, ერის ეთნიკური წარმომავლობის კონე პიროვნება არის ჩამოსული და სწავლობს იქ. ლოვის ეკონომიკის უნივერსიტეტიდან იყო დაინტერესება, სამი ბავშვი არის ჩამოსული, ნუ რა თქმა უნდა, ეს არ არის ის ციფრი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ, მაგრამ ეს არის ციფრი, რომელიც შეიძლება რომის კვალიტეტ შეიძლება მიეწეროს ძალიან ბევრი ნული, რაც რა თქმა უნდა მომავალში შეიძლება შეიძლება თქვენზეა არის დამოკიდებული რამდენად თქვა ხელშეუწყოს აი ამ თემის აქტუალურობას. ჩვენ ზაცვართ, ჩვენი გადაცემა ყოველთვის დაუთმოთ ახალგაზრდებს და ახალ მიმართულებას კიდე ერთხელ ნებისმიერ ახალგაზრდას, ნებისმიერ ორგანიზაციას, რომელიც ახალგაზრდური საკითხებით არის დაინტერესებული, თქვენთან ერთად მიმართავ, რომ არ არის პრობლემა, დაგვიკავშირდეს და ყოველთვის მიუძღვნით და დაუთმოთ ჩვენს ეთერს. თქვენ ახსენეთ დასაწყისში ლაგოდეხში არსებული სიტუაცია, ანუ აკეთებთ როგორც აი ამასთან დაკავშირებითაც რომ მოგახსენოთ ორიოდეს. ესე იგი, ორგანიზაცია უკვე დიდი ხანია ამ პროექტზე მუშაობს, აი თამაც შეგვიძლია იმის თქმა, რომ აი დავუშვათ რამდენიმე თვეში ეს ცენტრი უკვე ფუნქციონირებს. აი ეს ამ განამზადების ცენტრში ისწავლიან ლაგოდეხის თითოეული სკოლის აბიტურიენტები, დიახ, ვისაც სურვილია, რა თქმა უნდა, დიახ. და აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ამ პროექტზე მუშაობა, რომ კი ბატონო, და აი მაინც და მაინც კონკრეტულად რა თუ აიღეთ ლაგოდეხი და არა სხვა რაიონი, ან სხვა, რა თქმა უნდა, ის შეგადგაკითხები ამ ხოლმე მაგ შეკითხვას, რატომ ლაგოდეხი და რატომ სხვა არა? ჯერ პირველ რიგში, იმიტომ რომ საზღვრისპირა რაიონი. კი ბატონო, მე იმიტომ რომ მინდა აღვნიშნო, რომ ლაგოდეხის ადგილობრივი ხელისუფლება გამგებელი საკმაოდ დადებითად, საკმაოდ კარგად არის, კარგად მოეკიდა ამ პროცესს. მე იმიტომ რომ ლაგოდეხში ძალიან ბევრი ეთნიკური წარმომავლობის მქონე პიროვნება ცხოვრობს, მათ უნდა მივცეთ ჩვენ საშუალება, რომ თავიანთი შესაძლებლობების რეალიზება მოახდინონ. ადამიანებმა ელემენტარულად ქართულად საუბარი არ იციან. ეს ჩვენთვის მომავალში იქნება ძალიან დიდი პრობლემა. ამიტომ ჩვენ საზღვისპირა რეგიონები და კონკრეტულად ლაგოდეხის რაიონი აღვიჩიეთ აი ამ კომპონენტებიდან გამომდინარე, რომ მიუცეთ საშუალება ეთნიკურ უმცირესობებს ელემენტარულად ისწავლონ ქართული ენა, მიუცეთ საშუალება მათ, რომ თავიანთი შესაძლებლობების რეალიზება მოახდინონ, მიუცეთ საშუალება საქართველოს იმ მოსახლეობას, რომელსაც უჭირს და არ აქვს შესაძლებლობა და ამის გამო იძახის უარს სწავლაზე, მათ მიუცეთ პირველ რიგში საშუალება იმისთვის, რომ მოახერხონ და კონდეთ საშუალება იმისა, რომ მომავალში თქვათ ჩაერიცხონ ამა თუ იმ უნივერსიტეტში. საკმაოდ რთული პირობებია და საზღვისპირა რეგიონებს ახასიათებთ შედარებითობა, ბატონო გიორგი, რა ხდება თქვათ მეზობელ ქვეყანაში და მეზობელ ქვეყანაში საკმაოდ დიდი და მძლავრი ეკონომიკური მოდელი არსებობს, რაც ადამიანები თავს ძალიან კარგად გრძნობენ. ძალიან ბევრი ისეთი პროექტი არსებობს, სადაც ადამიანებს იმაზე კი არ უწევთ ზრუნვა, თუ როგორ გაიტანო ხვალინდელი დღე, არამედ იმაზე უწევს ზრუნვა, რომ რომელი ევროპული უნივერსიტეტი აირჩიონ და ამას უყურებენ ჩვენი აბიტურიენტები, საქართველოს მოქალაქეები. ეს არის ძალიან ძიმე სანახავი, ძალიან ბევრი ოჯახი ზუსტად ამას გვეუბნებოდა, როცა ჩვენ ჩავედით ლაგოდეხში, ვარდისუბანში, ან კონკრეტულად იქ სოფლებში იმყოფებოდით და საკმაოდ გახარებულები არიან. და ეხა ახალი პროექტიდან, უბრალოდ ახალი ბრძანება, რომელიც ბატონმა მიხეილმა განათლების მინისტრმა მიიღო, კი ბატონო, აი ამ მიმართულებით ჩვენ, მე მგონი რომ რესურსი დაგვრჩება, იმიტომ რომ მე როგორც ვიცოდი, 8 საგანში უნდა მომხდარიყო მათი გადამზადება და ამ საგნებს და ისიც მოემზადებიან პირდაპირ ეროვნული გამოცდებისათვის და ჩვენ, მე მგონი რომ, მე არ მინდა ეს იდეის დონეზეა, მე მგონი რომ ჩვენ რესურსი გვექნება, რომ სხვა წერტილიც ავიღოთ, მაგრამ ეს მაგალითად თუ გიფიქრიათ კახეთის, მე მართლა ხალხო კახეთის ხარეზე რა ხალხობარაგოთ, გურჯაანი რომელიც ცენტრშია კახეთის და შეიძლება რომ სხვადასხვა რაიონიდან იარა, აი რაც თქვენ თვითონ ეთნიკური უმცირეს ბახმეტაში ეს თუ ისე შეინიშნება. კი ბატონო, აი მაგ მიმართულებით, ეხა იდეის დონეზე რაზეც ფიქრობთ? ეხა მეც და ორგანიზაციის წევრებიც თანხდებით, რომ საქართველოში მეორე წერტილი, სადაც ყველაზე მეტად ამ ეტაპზე დახმარება ჭირდებათ, ეს არის გორი.
იმიტომ რომ 2008 წელს აი ამ წერტილში ყველაზე მძიმე სიტუაცია იყო. ადამიანებს ძალიან უჭირთ და იქ საკმაოდ რთული სიტუაცია, რადგან კვირა ისე არ გავა ერთი კვირიდან მეორე კვირამდე, რომ ერთი ცუდი ამბავი არ გავიგოთ ჩვენ. ვიღაცა გატაცებულია და იქ ადამიანებს რეალურად, რა ვიცი, სწავლაზე ფიქრი ჩვენ უნდა შევთავაზოთ ისეთი. ხო, ამ ჩვენ იდეის დონეზე გვაქვს სრული, რომ ეს მეორე წერტილი იყოს გორის რაიონი, თუმცა რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გვექნება ამის რესურსები, ამ წინასწარ ესე არ შემიძლია, ამ თქვა დაზუსტები თქვა ეს კიდევ ერთხელ კრეატივ ჯგუფსა და საერთაშორისო ორგანიზაციებზე იქნება. თავისთავად სახელმწიფო სტრუქტურებზე კონკრეტულად გადაწყვეტს. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ლაგოდეხის ადგილობრივ ხელისუფლებას, ბატონო გიორგი, რა ვიცი, თუ მოხერხდებათ, თუ ჩვენ ჩავალთ თქვენ რაიან დაინტერესებული ხართ ახალგაზრდების თქვა ყოფა ცხოვრებით, საკმაოდ კარგი გამგებელია, რომელიც ასე დაინტერესებული ჩვენი აქტიურობაც იქით არის მიმართული, რომ ახალგაზრდები ჩავდა ეს გადაცემას მიგაც მიუძღვენ და ისეც ამ გადაცემის გარდაც სხვადასხვა ორგანიზაციებით ძალიან აქტიურობთ ახალგაზრდათა მიმართებაში, იმიტომ რომ ხედავთ, რომ რეალურად თქო ახალგაზრდებს ჩვენ თანატოლებს ჩვენ არ მივეცით გზა არა უფროსებმა, რომლებსაც შეიძლება გონაკლებად თქვა, უფრო სტუდენტ შეიძლება უფრო გაყვეს, რომელმაც უახლოს დროში აქ გავლილი გზა და ერთად რაღაცას გავაკეთებ და მე მჯერა რომ შევძლებ ყველაფერს, თქვენ თქვენი მიმართულებით, ჩვენ ჩვენი მიმართულებით. სამაო გეგმებს და სტრატეგიები როგორ თუ შეგიძლიათ გაქვთ დასახული რამე კონკრეტულად? სამაო გეგმები როგორც გითხარით, ეს ცენტრის შექმნა, რომელიც რამოდენიმე თვეში უნდა გაიხსნას, ტექნიკური პრობლემების მოგვარება, უკრაინიდან ჩამოტანილი შედეგის თვალსაზრისით, რომ მალე დავიწყოთ და მალე ჩაერთონ ქართველი სტუდენტები ამ პროგრამაში და რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტია, რომელსაც დღეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ არ მოგვსად ამის თმის უფლება. ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ გასაგებად უფრო დიდ ორგანიზაციებთან, ხედელობაში მაქვს ევროპის ძალიან დიდი ორგანიზაციები, სადაც შესაძლოა შეცოდინებოთ და შეგეძლება საუბარი, არ არის პრობლემა მოდებით ისე რა. და ასევე ჩვენ ვიწყებთ ახალ კამპანიას, ეს არის უკრაინული ორგანიზაცია 12 ნაბიჯი, ნარკოლოგიური ცენტრი არის. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ სტუდენტებს სწავლა განათლების დონის თქვა ამაღლებაში, გამტკიცებაში და დახმარებაში და მათი უფლებების დაცვაში, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი დაუნერგოთ. ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია შემოვიდა 12 ნაბიჯი, რომელსაც რამოდენიმე ქვეყანაში აქვს თავისი ფილიალი, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, და მათთან ერთად ჩვენ ვაპირებთ, რომ მათ მხარი დაუჭიროთ და უნივერსიტეტებში მოახდინოთ ჯანსაღი ცხოვრების სტილის თქვა პროპაგანდა პიარი სტუდენტებში, რომ მაქსიმალურად შევძლოთ და ავირიდოთ ის ძალიან დიდი პრობლემები, რომლებიც ასევე ბოლო პერიოდში ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს სვავს. ალბათ დამეთანხმებით, ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს სვავს ახალგაზრდებში და მე მგონი, რომ უკვე ძალიან ბევრ თქვაც ციტელ ხას გაცდა ეს პროცესი და ძალიან დიდი პრობლემაა მემართულება სტუდენტებში, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი პრობლემა. აი მე როგორც ხედავ, ჩვენვე თუ არ გამოვაწოდეთ, არ აქვს არავისე ანუ რომ შევყუროთ სხვა სამის აზრი და არანაირი იმედი არ ჩანს. თუ ისევ ჩვენ ერთმანეთს არ დავდებით გვერდში. კი ბატონო, ერთად გვერდით გომით და კარგი საქმის, რა თქმა უნდა, პროპაგანდით უნდა ვიყოთ ჩვენ დაკავებული. საული, თქვენ რამის უნდა დაამატებდით თუ გაქვთ სურვილი? ესე იგი დასასრულისკენ რომ წავიდეთ. ბატონო ნიკოლაზო, მაქსიმალურად აგიხსნით უკვე ყველაფერს გეგმებთან დაკავშირებით. მე ნუ რა თქმა უნდა ჩვენი საქმე თავარია, მაგრამ მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ყველაფერი გვხდება ისე, როგორც თვითონ ჩვენ გახსნა და რა ვიცი, თვითონ სტუდენტს მოსურვებს წარმატებას. ჩვენ რაც შეგვეძლება, ანუ როგორც ბატონო გიორგი მახსენა და როგორც თითეული ჯანსაღად მოაზროვნე ახალგაზრდა ფიქრობს, ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმს გავაკეთებ. ჩვენ რაც შეგვეძლება და თავს ემუდნო ძალა აღარა, რა თქმა უნდა, მე იმედი მაქვს, რომ მათი მხრიდანაც იქნება აქტიური ჩართულობა და აყვებიან ამდანენ კონსტრუქციულ და ძალიან დინამიურ პროცესს. თავისთავად, როგორც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტების მხრიდან აბიტურიენტების დახმარება და სტუდენტი რო სტუდენტს უფლება გვერდში. აი ამას არანაირი
და ვერანაირი ბატალი ვერ ეყოლება ვერასდროს, ისეთი ძალა ის, როგორიც აი ნამდვილად ასე ვთქვათ, უბადლოა. მიხარია და მოხარული ვარ იმით, რომ თქვენ აქტიურად ხართ ჩართულები ეს რაიონებში, რეგიონებში, ზრუნავთ ეთნიკურ უმცირესობაზე, რომ შემოტრიალდეს ქართულისკენ, დაუთმოთ ამ სტუდენტებს, ასე ვთქვათ, დრო იმისთვის, აბიტურიენტებს დრო იმისთვის, რომ ჩვენ წამოვიყვანოთ და სწორ გზაზე გადავიყვანოთ. ასე ზეგან აღნიშნა, ძალიან გამიხარდა ის, რომ ასეთი ზრუნავთ და ეუბნებით იმას, რომ სად უნდათ, როგორ უნდათ დამოუკიდებლად ხუნდა, აი ჩვენ ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის დღესდღეობით აბიტურიენტებში და ძალიან მოხარული ვარ. მინდა გისურვოთ წარმატებები, წარმატება უსურვოთ თქვენს ორგანიზაციას და მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენ და მუშაობთ ახალგაზრდების მიმართულებით, ჩემი როგორც პირადი ერთი ჩვეულებრივი რიგით მოქალაქე სტუდენტი და ამავდროულად აი ეთერში წამყვანი, ანუ შემიძლია ეს დროც დაგითმოთ, არანაირი პრობლემა არ იქნება არასდროს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და თქვენს გადაცემას და უსურვოთ ძალიან დიდ წარმატებას. მადლობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო ეთერისთვის. ეთერში იყო რადიო ეთერში იყო გადაცემა ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. დროებით, გემშთობებით, მოვა შაბათამდე.